Ქრისტიანდემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ინგა გრიგოლია მოსახლეობაში შეხვდა. შეხვედრა მუხიანში დევნილების დასახლებაში გაიმართა. შეხვედრაზე დასახლებაში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. გრიგოლია მოსახლეობას მათი წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და სოციალური საკითხების მოგვარებას დაპირდა. დევნილების თქმით, მათთვის ძირითადი პრობლემა დაუკანონებელი ბინები, წყალი და გაზია. გრიგოლია მოსახლეობას მათი პრობლემების საკრებულოს ხდომაზე განხილვას დაპირდა. ერთი წელზე მეტი აქ ცხოვრობ და გზა არ აქვს, ინფრასტრუქტურა არის მთლიანად მოშლილი, ფეკალურად იღვრება ეს წყლები, სასმელი და ეს კანალიზაციის წყლები უერთდება ერთმანეთს. Ну არავისგან არანაირი ყურადღება ჩვენ არ აქვს მიმდინარეობს. არ შეიძლება რომ დევნილები იყვნენ ამ მდგომარეობაში, სასწრაფოდ უნდა მოხდეს მათთვის სახლების დაკანონება და ამ დაპირებების კვალდაკვალ ჩვენ გავაცანით ამ ადამიანებს ჩვენი საარჩევნო მთავარი შეთავაზებები სამართლიანი ტარიფების შესახებ და ასევე ძალიან ცნობილი თქვენთვის სლოგანი ბავშვებს განათლება, მშობლებს დასაქმება და მოხუცებს რომლებიც აქ მრავლად ცხოვრობენ დაფასებით.